Პირველში მე მინდა გითხრათ რომ ჩემთვის როგორც რიგითი მოქალაქისთვის ძალიან სასიყვარულო იყო ის ფაქტი რომ პროკურატორამ გამოიძია გერგულიანის საქმე და საბოლოო წერტილი დაესვა ამ საქმეს და იმედი მაქვს რომ მართლაჯულება აღდგება და კიდევ ერთხელ იზემებს სამართლიანობა. ეს იყო ძალიან მძიმე მოვლენა ჩვენი ქვეყნისთვის, იყო სირცხული, რომელიც ჩვენმა წინა ხელისუფლებამ ჩაიდინა. კიდევ ერთხელ მანიშნებელია იმისა რომ წინა ხელისუფლების დროს ადგილი ჰქონდა სისტემურ დანაშაულს, ისეთები როგორიც იყო ადამიანის სამება, უფლება, ძალიან მძიმე დანაშაულები, მათ შორის უკანონო ფარული მიყურადება, უკანონო მასობრივი მოსმენები და ასე შემდეგ. და ჩემთვის მართლაც გასაოცარია ის რეაქცია, რაც არის ამჟამად ჩვენი ოპონენტების მხრიდან, ერთწოდებული ოპონენტების მხრიდან. მართლაც 19 წლის განმავლობაში ჩვენი მოსახლეობა ითმედა მოსამართლობას და 1.60-მდე ამაც ერთი დაიწყო.